Tady tamasha ceckvadze martva. Tamasha ar zalian kargia, tamasha ceckvadze shevida sajari mushi. Tamasha ceckvadzis gadatsema iluri. Ხვაძის გადაცემ მარც თუ შეიძლება მასი ყველაზე აკეთა რა ამ დაგვიანა გადაცემ მომარიო ყველაზე წავიდა გასათანაბრებლად ცეცხლაძე მარცხნივ კვირკვიაზე პასი კირკიტაძე ძალიან მარჯვენა ფლანგზე ეს შეგვიძლია აღვნიშნოთ მარჯვენა ფრთა ლოკომოტივი გორი თამაშები კახელები წინა სეზონში ეს გუნდი ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე მოულოდნელი ფიგება თუ საპორტალოც იყო თვალზე ასე შეგადაში გამონათებები ყოფილა მაგრამ აი ასეთი ყურადღება რომ მიეკეთავთ ხოლმე როგორ თამაშობს და რა გზა სადღაც ესა თუ ის გუნდი აქ ჯარიმა არ არის რა თავარ მარკუტმა სუთად თამაშეს როგორ ხედავთ ოლე ანტონი გაშვილი ზინგა ექცა ბურთი და შედევი შანსი აქვს დილას ახლა ჯარიმაში კარგი ჩაჭრა თამაშის და ხუნძული ოღონდ ინდივიდუალურად ამასობაში მორიგი შანსი საბუ უხაიძე მეკთაძე სულთადი თამაშა ცეცხლაძე მართვა ჩერეს სამპრედიელებამ მეტო მიბრძოლა ბურთისთვის ბუხაიძე საჯარიმო სიახლოვეს არის მარცხენა ფლანგზე და ცეცხლაძე თემა ლეკთაძეზე ახოთ ირაკლი ლეკთაძე რას მოიფიქრებ შევიდა საჯარიმოში ცეცხლაძე ამის წინააღმდეგ ესაბამისად მიხეილ მესსა და რამაში გულიძე 19 დიაფხაზავა 27 ვაშა კვარაცხელია 31 ორი სამკულასთან მეორე დამარცხებული
ტორპედოს კართან მესიაჩენკო ცეცხლაძე. ცეცხლაძე შევიდა საჯარიმოში, შეიძლება უკვე დათხმა და გადარჩა ტორპედო მორიგი. სამტრედიელები გადმოვაბილდნენ პირველი არე შორიდან ძლიერი დათხმა და შემდეგ უნდა დაათხას არგაბო დარაფერი აეხლა ერთი შეკებით შორიდან. სამტრედიელთა შეტევა დარტყმა კარში და შეხვედრა ჩაწოდება ამასობაში საჯარიმოში დარტყმა და